Me davicve mushaoba Reuters agentoshi 1996 cels. Zalian bevri saintereso ambavi gvaqs chven gashukebuli. Sheidzleba vtkva rom tavari printsipi romelis unda daitsva statiis tserisas es aris balansi da autsileblat unda moqve fakti sheni azris gareshe. Mă ftuli rom karg jurnalisteba daribadebian, karg jurnalistebi xtebian. Da sanam gaxtebi, sakmaot gzeli gza unda gaiaro. Mets es gza gaviare da sakmaot ambitsiuri adamiani var, pirvel rikshi, minda rom kolegebis pativis tsema davimsakhro. Es gzeli gza daiqo zalian didi khnis tsin, me kargat makhsovs rogori rtuli iqo pirveli shekitvis dasma pres konferentsiaze. Mașin are copii jurnalisti, imden jurnalisti, am două tare, o să cartolos și ramde în țahla, magram mainz, microfon, tangasul, da, am șechit cu dasma, i-o gamuțueva. Zogadat presconferenția ze, cuen jurnaliste bi, mumza de bule bi, mivdivart. Am zădept șechit cu eps, magram amastanave, curat grebit unda mă usminot respondente, este cam omsulele, sradgan, șeit lebat, cu en mumza de bul șechit hoaze, cam omsulele, mă upa suhon tavis șesaval situași. Garda amisa, cu en suf picrop timaze, raikneba is. Ambavi, isahali ambavi, romulsat mouhuebit, ჩვენ მაყურებელს ან დავწერთ ჩვენ სტატიაში. Ხშირად ჰქონია ცხოვრებაში მომენტები, როცა როდესაც შეკითხების რაოდენობა შეზღუდულია, წინასწარ პრეს მდივნები ადგენენ რამდენი შეკითხვა უნდა დაისვას პრეს კონფერენციაზე. Ამ შემთხვევაში შენ მაინც უნდა მოახერხო და დასვა ის შეკითხვა, რომელიც შენ გინდა რომ დასვა, რადგან შენ გაინტერესებს პასუხი ამ შეკითხვაზე. Ეს არაერთხელ ჩემ პრაქტიკაში არაერთხელ მომხდარა სხვადასხვა ქვეყნებში, რუსეთში, საქართველოსში, სომხეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში. Ერთ-ერთი ქვეყნის ლიდერის შემთხვევაში სამჯერ მომხდარა, მაგრამ ამ ამბავს ცოტა მოგვიანებით მომგიყვებით. Ერთ-ერთი სირთულე, რომელიც არის დაკავშირებული პრესკონფერენციაზე შეკითხვის დასმასთან, არის ის, რომ ჟურნალისტებს ხშირად აქვთ ორი შეკითხვა. Შეკითხების რაოდენობა შეზღუდულია, რა უნდა. Აი, რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ და ეს ორი შეკითხვა გავაერთიანოთ ერთში და თან უნდა გვახსოვდეს, რომ ამ შემთხვევაში გამომსვლელს, რესპონდენტს, ყოველთვის ამახსოვრდება შეკითხვის მეორე ნაწილი და პასუხობს მხოლოდ მეორე ნაწილს. ამიტომ თქვენ უნდა მოახერხოთ ისე დასვათ შეკითხვა, რომ ორივე ნაწილი, ორივე თქვენი შეკითხვა კარგად დაამახსოვრდეს. Არასოდეს არ მოცილდეთ მიკროფონს, რადგან თუ ერთ-ერთ ნაწილს თქვენი შეკითხვის არ უპასუხა, იქვე დაუსვათ შემდეგი შეკითხვა, როგორც დღეს ამბობენ, ჩაეკითხოთ. Ჟურნალისტს რამოდენიმე სპეციფიური თვისება უნდა კონდეს, რომელიც პროფესიაში ეხმარება. Პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ეს არის მოსმენის უნარი. Ჩემი მეგობრები, როგორც მეუბნებიან, კარგი მსმენელი ვარ. Კარგი მსმენელი ნიშნავს იმას, რომ ყურადღებით და ინტერესით უსმენს შენ მეგობარს ან ამ შემთხვევაში რესპონდენტს და უსვამ შეკითხვას, რომელიც გამომდინარეობს იქედან, რაც უკვე მოისმინე და რაც გითხრეს. Გარდა ამისა, სწრაფად წერის უნარი ძალიან ეხმარება ჟურნალისტებს. მიუხედავად იმის, იმათაც კი, ვინც მუშაობს ტელევიზიაში, კორესპონდენტებს ჭირდებათ სწრაფად წერა. Კიდევ ერთი თვისება, რომელიც აუცილებლად უნდა კონდეს ჟურნალისტს, არის კარგი მეხსიერება. Ამაში წიგნების წაკითხვა გვეხმარება. Zogadat ჟურნალისტებმა უნდა ვიკითხოთ ბევრი წიგნი, სტატიები, კოლეგების რეპორტაჟებს ვუყუროთ. Ეს ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენს გავაკეთოთ კარგი რეპორტაჟები და საინტერესო სტატიები დავწეროთ. Მე დავიწყე მუშაობა Reuters აგენტოში 1996 წელს. Თავიდან დავიწყე კავკასიის ბიუროში, მაგრამ თავიდან დავიწყე მუშაობა Reuters ადგილობრივ სამსახურში, რუსულ სამსახურში. Reuters აქ რამოდენიმე ადგილობრივი სამსახური, რუსულენოვანი, ფრანგული, გერმანული, არაბული და ასე შემდეგ. Კი ვიცოდი ინგლისური, მაგრამ მაინც წერის ესეთი თავისუფლად წერის უნარი არ მქონდა.
მაგრამ სულ თავიდან როდესაც წერდი სტატიებს რუსულად, მე თვითონ ვთარგმნიდი, რათა მინდოდა რომ უფრო სწრაფად დამეწყო ინგლისურად წერა. Პრინციპში მალევე დავიწყე ინგლისურად სტატიების წერა და დავიწყე საერთაშორისო სამსახურზეც მუშაობა. 4 წელიწადში 2000 წელს გავხდი კავკასიის ბიუროს უფროსი კორესპონდენტი. Ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს ჩვენ გაშუქებული. Არაერთხელ ჩემ უცხოელ კოლეგებს უთქვამთ, რომ შურთ ჩემი პროფესიულად, რადგან გამიშუქებია და მე ჩემ კოლეგებთან ერთად გაგვიშუქებია სხვადასხვა სამხედრო კონფლიქტები, რევოლუციები, არჩევნები, სამიტები, ძალიან დიდი პრესკონფერენციები და მნიშვნელოვანი ამბები და შეიძლება ვთქვა, რომ თავარი, რაც უნდა დაიცვა, თავარი პრინციპი, რომელიც უნდა დაიცვა სტატიის წერისას, ეს არის ბალანსი. Აუცილებლად უნდა დაიცვა ბალანსი და აუცილებლად უნდა მოყვე ფაქტი შენი აზრის გარეშე. Შენი აზრი კითხველს, მაყურებელს არ აინტერესებს. Ეს არის შენი აზრი. Ეს არის მთავარი პრინციპი, რომელსაც ჩვენ სტანდარტი, რომელსაც ჩვენ ჟურნალისტები ვემსახურებით. Ბალანს რაც შეეხება, როდესაც თქვენ წერთ ერთ მხარეზე და ერთი მხარე აკრიტიკებს მეორე მხარეს, აუცილებლად უნდა სთხოვოთ კომენტარი მეორე მხარეს. Reuters-ში ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც მეორე მხარე არ გვაძლევდა ან კომენტარს არ პასუხობდა ჩვენ შეკითხვებზე. Ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის წერდით, რომ ჩვენ შევეცადეთ მოგვეპოვებინა ეს კომენტარი, მაგრამ ვერ შევძელით, რადგან ამ მხარემ უარი ითქვა კომენტარის მოცემაზე. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ როგორც სხვა პროფესიებში, მაგრამ ჩვენ პროფესიაში შენ სულ უნდა იმუშაოს საკუთარ თავზე. Სულ უნდა შეეცადო, რომ მეტი გაიგო, მეტი ისწავლო და მე გამიმართლა, იმიტომ რომ საუკეთესოებისგან სწავლობდი და ბევრ ტრეინინგზე ვარ ნამყოფი Reuters ტრეინინგზე, სადაც ჩვენ გვასწავლიდნენ Reuters-ის ყოფილი თანამშრომლები. Იქ მასწავლეს, როგორ უნდა დავწერო საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით სტატია, როგორ უნდა დავიცვა ბალანსი, როგორ არ უნდა ვიყო მიკერძოებული და როგორ უნდა სწრაფად, როგორ უნდა მოუყვე ახალი ამბავი მაყურებელს ან მსმენელს ან მკითხველს. Დროის სწორი მენეჯმენტი აუცილებელი თვის ება ჟურნალისტისთვის. Განსაკუთრებით საინფორმაციო სააგენტოში, როდესაც მუშაობ, ამას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს. Reuters-ში, რომელსაც ბევრი კონკურენტი ყავს ჩვენ პროფესიაში, დროს ჰქონდა უზარმაზარი მნიშვნელობა და დროში მე ვგულისხმობ არა ერთ წუთს და ერთ წამის მეათასეცაც კი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ შენმა კონკურენტმა შენზე სწრაფად გაუშვა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ წააგე და მკითხველი გაყვება იმ ახალ ამბავს და იმ შენი კონკურენტის სტატიებს წაიკითხავს. Ეს არ უნდა მოხდეს. ამასთანავე, ეს მოგება კონკურენციაში, ეს ბრძოლა და მოგება, რაღაც გარკვეული ადრენალინია და მე არაერთხელ გამიცდია ეს შეგრძნება, როცა შენ ასწრებს შენ კონკურენტებს. Და გარდა ამისა, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ხო ახალ ამბებს ყვებით. Ახალი ამბავი ძალიან სწრაფად ფუჭდება და ძველდება. Ამიტომ ახალი ამბავი სწრაფად უნდა მოყვე, მაგრამ სიზუსტე არის, მე ვიტყოდი, უფრო მნიშვნელოვანი. Ჯობია ოდნავ დაგაგვიანდეს, მაგრამ ზუსტი ინფორმაცია გადასცე. ეს იყო პრინციპი, რომელსაც ჩვენ მიყვებოდით Reuters-ში და რომელსაც მიყვება მთელი საერთაშორისო მედია. სიზუსტე არის პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი სტანდარტი. Ჟურნალისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი წყარო ყავდეს. Და წყაროებთან მუშაობა არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ჩვენი პროფესიის. Ერთი რჩევა: არასოდეს არ უღალატოთ თქვენ წყაროს. Ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ეს ადამიანი გეუბნებათ, რომ არ უნდა, არ სურს, რომ მისი გვარი იყოს სტატიაში, ეს სახელი და გვარი არ უნდა ახსენოთ.
Standardit წყაროებთან მუშაობის წლებთან ერთად შეიცვალა. Სადღაც 10 წლის წინ მაგალითად Reuters-ში ერთი წყარო იყო საკმარისი იმისთვის რომ სტატია დაგეწერა და ექსკლუზიური ამბავი მოგეყოლა. Მაგრამ ბოლო წლებში ეს სტანდარტი შეიცვალა და უკვე მინიმუმ 2 წყარო არის აუცილებელი იმისთვის რომ ექსკლუზიური ამბავი მოყვე. Ჟურნალისტებს ხშირად გვიწევს სტრესულ გარემოში მუშაობა. Ხმაურიან ნიუსრუმებში, სადაც ბევრი ხალხია, ყველა თავის საქმეს აკეთებს. Ან გვიწევს პროტესტების გაშუქება ქუჩაში და ეს უკვე სტრესული სიტუაციაა. Სამხედრო კონფლიქტების გაშუქება. Ამისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ემოციურად და ფსიქოლოგიურად. Ეს არ არის მარტივი, მაგრამ წლებთან ერთად ეს გამოცდილებაც მოდის. Თავარია ვიფიქროთ იმაზე თავარ რაღაცაზე, რასაც ვაკეთებთ, რა ამბავს უყვებით მაყურებელს ან მსმენელს. Ცნობის მოყვარეობა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თვისებაა ჟურნალისტიკაში. Ამბავი უნდა გაინტერესებდეს და რაც მთავარია უნდა გაინტერესებდეს ადამიანი და მისი ისტორია. Ჩვენ ხო ადამიანებზე ყვებით ისტორიებს და ადამიანებისთვის ვაკეთებთ იმ საქმეს, რასაც ვაკეთებთ. Შეკითხვები, რომელიც გვიჩნდება, ისეთი შეკითხვები უნდა იყოს, რომელიც ძალიან ხშირად ჩვეულებრივ ადამიანს ებადება.